ელემენტარული საფრთხეები, რომელიც არაერთი პროდუქტისა და ნივთის უკან იმალება, შესაძლოა დიდ ზიანს აყენებდეს თქვენს ჯანმრთელობას. მეცნიერულ აღმოჩენებზე, ექიმების გამოცდილებასა და ლაბორატორიულ კვლევებზე დაყრდნობით, მე, ნანიკო ხაზარაძე, რეკომენდაციას გაუწევ მხოლოდ იმ პროდუქტებსა და ნივთებს, რომელიც თქვენს ჯანმრთელობას წააგება. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. საქონლის ხორცი, აუცილებელი თუ პირიქით საფრთხის შემცველი პროდუქტი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მოულოდნელი პასუხი საიმედო რეკომენდაციისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში. საქონლის ხორცი დაკავშირებულია მსხვილი ნაწლავის კიბოს, პანკრეასის და პროსტატის კიბოს განვითარების რისკებთან. ცხენის ხორცი, საქონლის ხორცის ნაცვლად. რამდენად ხშირად გვაპარებენ არაკეთილ სინდისიერი მწარმოებლები ხორცს, რომლის მირთმევის ტრადიციაც საქართველოში არ გვაქვს. 34 დარღვევა გამოვლინდა ცხენის და ვირის ხორცის შემცველობა. რჩევები, რომლის გათვალისწინებაც მნიშვნელოვანია ხარისხიანი ხორცის ასარჩევად. ანუ ეს ახლა რას ნიშნავს, რომ ეს ხორცი ძველია? საქონლის ხორცით მომზადებული ყველაზე ძვირფასი კერძი, სტეიკი, რომელსაც გურმანები ნახევრად უმს მიირთმევენ. ხორცის შენახვის პირობები და ვადები, როგორ და რა დროის მანძილზეა რეკომენდებული უმი ხორცის და ასევე მისგან მომზადებული კერძების შენახვა. ხორც პროდუქტებიდან ყველაზე მოთხოვნადი საქონლის ხორცია. მომხმარებლების დიდი ნაწილი თვლის, რომ ხორცის აღნიშნული სახეობა ყველაზე საჭირო, სასარგებლო და აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის. ის არის ბავშვების რაციონის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი. გადაცემის დასაწყისშივე გეტყვით, რომ საქმე არც ისე მარტივადაა და საქონლის ხორცის ხშირი და დიდი რაოდენობით მიღება შესაძლოა მსხვილი ნაწლავის კიბოს გამომწვევი მიზეზი გახდეს. ამას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით გეუბნებით. გადაცემის მსვლელობისას კიდევ უფრო დაწვრილებით გაგაცნობთ, რა საფრთხეები იმალება საქონლის ხორცში და რა სიხშირით უნდა მივიღოთ ის საფრთხის თავიდან ასაცილებლად. საქონლის ხორცი ცილით მდიდარი პროდუქტია. მასში არის ადამიანის ორგანიზმისთვის საჭირო ცხიმები და ვიტამინები, განსაკუთრებით დიდი რაოდენობით B12 და ფოლიუმის მჟავა, რომლებიც სისხლის წარმოქმნის პროცესში მონაწილეობს. საქონლის ხორცი გამორჩეულია რკინის დიდი შემცველობითაც. ეს ყველა კომპონენტი კი აუცილებელია ადამიანისთვის, განსაკუთრებით რკინის დეფიციტით გამოწვეული ანემიის, ანუ ჰემოგლობინის სიმცირის დროს. რკინა და ის ვიტამინები, რაც მონაწილეობს სისხლის წარმოქმნაში, მაგალითად ფოლიუმის მჟავა, B12. უპირატესად ორგანიზმში, უპირატესად კი არა, ერთადერთი გზა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საკვები, რომლითაც ხვდება ჩვენს ორგანიზმში. სწორად მომზადებული საქონლის ხორცი, ეს არის პროდუქტი, რომელიც მცირე ულუფით, მაგალითად 100 გრამი პროდუქტი, შეიცავს დიდი რაოდენობით ვიტამინებს. გაცილებით მეც, ვიდრე შეიცავს დაუშვათ იგივე ოდენობის რომელიმე სხვა ბოსტნეული, რომელიმე სხვა ბურღულეული. რა თქმა უნდა, ამიტომ კვებით რაციონში საქონლის ხორცის მირთმევა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა ვიტამინებით სათანადოდ მოსახვედრად ჩვენს ორგანიზმში. ამის მიუხედავად საქონლის ხორცის სიფრთხილით მისაღები პროდუქტია. განსაკუთრებით საყურადღებო მისი შესაძლო კანცეროგენული მოქმედებებია, რომლის შესახებაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის კიბოს კვლევის ნაშრომების ხელმძღვანელმა ჩვენთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ისაუბრა. მსოფლიო კიბოს კვლევის ორგანიზაციას წითელი ხორცისთვის მინიჭებული აქვს კატეგორია 2A, რაც ნიშნავს, რომ ის შეიძლება იყოს კანცეროგენული. საქონლის ხორცი დაკავშირებულია მსხვილი ნაწლავის კიბოს, პანკრეასის და პროსტატის კიბოს განვითარების რისკებთან. თუმცა ეს კვლევებით ჯერ საბოლოოდ არ არის დადასტურებული. ჯერჯერობით არ არის დადასტურებული უსაფრთხო დოზა, რომელიც არ გამოიწვევს სიმსივნის განვითარებას. მეცნიერების ვარაუდით საქონლის ხორცის კანცეროგენულ თვისებას განაპირობებს ჰემი, ანუ ჰემოგლობინის არაცილოვანი ნაწილი, რომელიც ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ ნაწლავების ბაქტერიებთან ურთიერთქმედებისას წარმოქმნის გოგირდ წყალბადს. შედეგად ზიანდება ნაწლავის ლურწოვანი და იწვევს მის მუტაციას. ჰემი ჟანგბადის გადატანაზე პასუხისმგებელი ნივთიერებაა და ამასთანავე ის უზრუნველყოფს ხორცის წითელ ფერს, ანუ სავარაუდო კანცეროგენული თვისებებით მხოლოდ წითელი ფერის, მათ შორის საქონლის ხორცი გამოირჩევა. კანზასის უნივერსიტეტში ხორცის კანცეროგენულ მოქმედებებზე დაკვირვებისას აღმოაჩინეს, რომ სხვადასხვა სანელებელი, განსაკუთრებით შავი წიწაკა, ამცირებს ხორცის მავნე თვისებებს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია მომზადების წესის გათვალისწინება, რადგან მაღალ ტემპერატურაზე შეწვისას დამატებითი კანცეროგენები ჰეტეროციკლური ამინები წარმოიქმნება. ამიტომ ყოველთვის უმჯობესია საქონლის ხორცის მოხარშვა ან გამოწყობა შედარებით დაბალ ტემპერატურაზე.
შესაძლო კანცეროგენული თვისებების გარდა საქონლის ხორცს ჯანმრთელობისთვის სხვა არასასურველი თვისებებიც გააჩნია. მასში შემავალ ქოლინს, ლეციტინს და კარნიტინს, ანუ სამივე კომპონენტს ერთად, ნაწლავებში არსებული ბაქტერიები გარდაქმნის ჯანმრთელობისთვის საშიშ ნივთიერებებად, ტრიმეთილ ამინოქსიდად, რომელიც სისხლძარღვების კედლებს აუხეშებს და ხელს უწყობს თრომბების წარმოქმნას. საქონლის ხორცი ასევე გამოირჩევა პურინების მაღალი შემცველობით, რის გამოც მისი მიღება არ შეიძლება პოდაგრი დაავადებული ადამიანებისთვის. განსაკუთრებით საშიშია საქონლის ქონი, რადგან მასში ღორის ქონზე ბევრად მეტი მავლე ქოლესტერინია. საქონლის ქონით გაჯერებული ხორცის მიღება კატეგორიულად არ შეიძლება თრომბოემბოლიის გენეტიკის მქონე და ასევე თრომბებისკენ მიდრეკილი ადამიანებისთვის. გამონაკლისი საქონლის მარმარილოსებური ნაჭრებია, რადგან საქონლის ეს ნაწილი დიდი რაოდენობით მონოუჯერ ცხიმებს შეიცავს, რაც პირიქით სასარგებლოა ჩვენთვის. ხორცის მარმარილოსებური ნაჭრის თავისებურებებს გადაცემის დასკვნით ნაწილში დავუბრუნდებით და მისგან ძვირფასი კერძის მომზადების წესებსაც გაგაცნობთ. როგორც გავარკვიეთ, საქონლის ხორცი ვერ ჩაითვლება ცალსახად სასარგებლო პროდუქტად, თუმცა ის შეიცავს შეუცვლელ ნივთიერებებს, რომელიც აუცილებელია ადამიანის ორგანიზმისთვის. ჩნდება კითხვა, როგორ უნდა მოიქცეს მომხმარებელი, რა სიხშირი და რა რაოდენობით უნდა მიიღოს ხორცი, ან რითი უნდა ჩაანაცვლოს ის, რომ საფრთხე არ შეუქმნას ჯანმრთელობას. გადაცემის დასკვნით ნაწილში აუცილებლად მოგცემთ საიმედო რეკომენდაციას, თუმცა მანამდე საქონლის ხორცის არჩევის წესებს გაგიზიარებთ და გაგაცნობთ ფაქტებს, როგორ ასაღებდნენ ქართულ ბაზარზე გამოტანილ ცხენისა და ვირის ხორცს საქონლის ხორცად. არათ ქვეყანაში ცხენის ხორცი დელიკატესია. ჩვენთან კი ის ადამიანის მეგობარია და მას ბევრი სხვადასხვა ფუნქცია აქვს, ოღონდ არა მისი ჭამა. მიხედვით ამისა ხშირად ყოფილა ფაქტები, როდესაც ცხენის ხორცი შემოუპარებიათ ჩვენთვის, თითქოს ის საქონლის ხორცია და ეს ყველაფერი სურსათის უნებლობის სამსახურს აღმოუფხვრია. წავედით აზიმუთ. როგორ ხდება ბაზრების დახლებზე ცხენისა და ვირის ხორცი? სარეალიზაციო ობიექტებში ცხენის ხორცი იყიდება. 1000 კილოგრამზე მეტი ცხენის ხორცი აღმოაჩინეს. ბაზარში ნახევარი ტონა გაურკვეველი წარმომავლობის ხორცი ამოიღეს. ის რომ სხვადასხვა ბაზარში ცხენის ხორცს საქონლის ხორცად ასაღებენ, მომხმარებლებს მედიის საშუალებით სურსათის უნებლობის სააგენტო მაცნობა. გეგმიური რეიდისა და ლაბორატორიული შემოწმების შედეგად გასულ წლებში ასეთი ტიპის დარღვევა არაერთხელ დაფიქსირდა. სწორედ ამიტომ სააგენტოს თხოვეთ ჩვენთან ერთად მოეხდინა დეზერტირების ბაზრის არაგეგმიური შემოვლა. ამ შემთხვევაში ეჭვს ნამდვილად არც ერთი ნაჭერი არ ბადებს ცხენის ხორცთან დაკავშირებით, თუმცა აქვე ცხენთან დაკავშირებით აღვნიშნოთ ცხენის ხორცთან დაკავშირებით, რომ ცხენის ხორცის გაყიდვა საქართველოში აკრძალული არ არის. თუ იქნება ცხენის ხორცი, ესე ვთქვათ, შესაბამისი წესების დაცვით განთავსებული ბაზარზე საბოლოო მომხმარებლისთვის, შესაძლებელია მისი რეალიზაცია მოხდეს. ოღონდ მნიშვნელოვანია, რომ ცხენის ხორცის რეალიზაციის მოხდენის დროს მომხმარებელს სრულყოფილად მიეწოდოს ინფორმაცია, რომ ეს არის ხორცის ხორცი. რა თქმა უნდა, საინტერესოა, რა სიხშირით ამოწმებთ ბაზარში ხორცს, ანუ კონკრეტულად თუ რა ცხოველის ხორცია გამოტანილი სარეალიზაციო. 2018 წელს რუსეთის ეროვნულმა სააგენტომ 140 ნიმუში აიღო, რაშიც 34 დარღვევა გამოვლინდა ცხენის და ვირის ხორცის შემცველობა, ანუ იყიდე საკმაოდ დიდი მაჩვენებელი და ეს ხორცი იყიდებოდა ისე როგორც საქონლის ხორცი. ამის შემდგომ 2019 წელს 150 ნიმუში ავიღო რუსეთის ეროვნულ სააგენტომ წლიური პროგრამის ფარგლებში და უკვე 12 შემთხვევაზე არის შემოწეული. ასევე გაგრძელდა 2020 წელს და 2021 წელს უკვე 160 ნიმუში გვაქვს წლიური პროგრამით გათვალისწინებული, რომ ავიღოთ და წელს ჯერჯერობით დარღვევა არ გამოვლენილა. გარკვეული კომპონენტები ცხენის ხორცის საქონელზე სასარგებლოა. უბრალოდ საქართველოში არ არსებობს ცხენის ხორცის მირთმევის ტრადიცია და მიუხედავად უსაფრთხოებისა, ბუნებრივია არავის უნდა მისი მირთმევა. ამიტომ თავის დაზღვევისთვის გარკვეული რეკომენდაციების გათვალისწინება შეგიძლიათ. ორგანულეპტიკურად საქონლის ხორცი, ესე ვთქვა, ცხენის ხორცისგან განსხვავდება პირველ რიგში ფერით. ხედავთ, რომ მოვარდისფრო ფერი არის, ანუ ღია წითელიდან ღია მუქ წითელ ფერში გადადის. რაც შეეხება ცხიმოვან ქსოვილს, თეთრიდან ჩალისფერ ქსოვილამდე და შესაძლებლად ცხენის შემთხვევაში არის მუქი ვარდისფერი თვითონ ხორცის კონსისტენცია. ანუ ფერიდანაც განსხვავდება, რომ ჩვენ მარტივად შევძლებთ. ასევე სუნი და ცხიმის ქსოვილი.
რასუნი აქვს ცხენის ხორცი? შედარებით უფრო მძიმე. აქვს ვინ როგორ აღიქვამს, მაგრამ მე ეს რა ვიქვამ. ცუდი სუნი აქვს. ეგრევე ემჩნევა. კი ბატონო, ასე. თქვენ გასაგებია რომ არჩევთ, მაგრამ მეც შემიძლია ალბათ ხო სუნით გარჩევა. მადლობა. ასევე ცხიმოვანი ქსოვილის ფერი არის განსხვავებული ცხენის შემთხვევაში, უფრო მოთეთრო ფერია. ლიცენზირებული სასაკლაოების არსებობა ჯანსაღი ხორცის რეალიზებას უზრუნველყოფს. იმისთვის რომ დარწმუნდეთ ვეტერინარის მიერ შემოწმებულ ხორცს ყიდლობთ თუ არა, შეგიძლიათ სპეციალური საბუთი მოითხოვოთ, რომლის ქონის ვალდებულებაც ხორცის ნებისმიერ რეალიზატორს აქვს, როგორც მარკეტში, ასევე ბაზრის ტერიტორიაზე. გარდა აღნიშნული ინფორმაციებისა, ხარისხიანი ხორცის არჩევისას გასათვალისწინებელია სხვა რეკომენდაციები. შესაძლებელია თვალმა ახლა ისეთი რამ დაინახოს, რაც მე დამაფიქრებს, ვიყიდო თუ არა ეს ნაჭერი. ნამდვილად დაგაფიქრებს, იმიტომ რომ ზეთ არის წვიმის წეთები მოცემული. წყალსველია. სატენიანება ეს იმას ნიშნავს, რომ აი, ესე იგი, თუ ხელსახოცი დასველდა, როგორც ახლა, ეს იმას ნიშნავს, რომ ხორცი ან გაყინულია, გაყინულია და გამოდის ძველი. ფიფის დაჭერის შემდეგ ორმო უნდა ისწებოდეს ადვილად. აი, მაინც დარჩა. ეს რაზე მეტყველებს, თუ კი დარჩა ღრმული, რომ ძველია. ყოველ შემთხვევაში, ახლა სიახლეზე საეჭვოა. Ту, ესე იგი, ცხიმი არის უფრო ღია ფერის ნაზი, ელასტიური, ეს უფრო ახალგაზრდაცხოველის არის. თუ პირიქით, რომ მუქია ცხიმი, რაც უფრო მკვრივია, ის მეტი ასაკობრივის არის. აჰა, ესე იგი, ღია ქონი და შედარებით რბილი არის ახალგაზრდა უფრო ხბოს ხორცი და პირიქით. ხორცის საყიდლად მისულებმა წინასწარ უნდა იცოდეთ, როგორი კერძის მოსამზადებლად გჭირდებათ ის, რადგან მოსახარშად საუკეთესო საქონლის ბეჭის ნაწილია. ფარშისთვის ბარკალი გამოგადგებათ, ცხიმიანი კერძების მოსამზადებლად კი ნეკნები. საქონლის ნეკნები 2.5-ჯერ მეტ კალორია შეიცავს, ვიდრე ხორცის სხვა დანარჩენი ნაწილები. შესაძლოა საუკეთესო სუკია, ცხოველის ის ნაწილი, რომელიც მისი სიცოცხლის მანძილზე არასოდეს ითვირთება. სწორედ ამიტომ ის მალე იწვება და საკმაოდ რბილია. იმისთვის, რომ ყიდვისას სხვა ნაჭერი არ შემოგაბარონ, იცოდეთ, ის ასე გამოიყურება. მოგრძოა და ერთი დაბოლოება შედარებით ვიწროვდება. შესაძლოა ასევე გამოგადგებათ მარმარილოსებური ნაჭრებიც, რომლისგანაც სტეიკი მზადდება. საქონლის ხორცისგან მომზადებული ყველაზე ძვირფასი და როგორც გურმანები ამბობენ გემრიელი კერძი სწორედ სტეიკია, რომლის მაღალ ფასს რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. სტეიკი მზადდება განსაკუთრებული ჯიშის ხარისგან, რომელსაც სპეციალურ პირობებში ზრდიან. მარცვლეულით კვებავენ და სისხლის კარგი მიმოქცევისთვის დროდადრო ზურგის მასაჟს უკეთებენ. სასტეიკოდ ხარის მხოლოდ მცირე ნაწილი გამოგადგებათ, რომელსაც დაკვრიდან 21-30 დღის განმავლობაში სპეციალურ პირობებში აჩერებენ. 2 გრადუსი ტემპერატურა, 82-85%-იანი ტენიანობა და ჰაერის ცირკულაცია უზრუნველყოფს, რომ ხორცი არ გაფუჭდეს. დაიწყოს ავტოლიზის პროცესი, ანუ საკუთარი უჯრედების დაშლა ფერმენტების მიერ. შედეგად ხორცი ძალიან რბილი და მარტივად დასაღეჭი ხდება, როგორც გურმანები ამბობენ, საკმაოდ გემრიელიც. ნამდვილი სტეიკი მე ჯერ არ გამისინჯავს და ამ გადაცემის კეთების დროს გადავწყვიტე, რომ ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა. სწორედ ამიტომ მოვედი გრილ მორში, სადაც როგორც ამბობენ, ამზადებენ არაჩვეულებრივ ბურგერებს, სალათებს, კოქტეილებს და რაც მთავარია, ყველაზე გემრიელ სტეიკს. შევავ, ნახავ, გავარკვევ, როგორ მზადდება ზოგადად ეს კერძი, რა არის მისი საიდუმლოება და გეტყვით, ღირს თუ არა ფულის გადახდა კარგ სტეიკში. ეგ სტეიკზე რო აგროვებდი ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ვიკითხე სად მზადდება ყველაზე გემრიელი სტეიკი და თითქმის ყველამ გამომიშვა გრილ მორში. ბევრი კითხვა აქვს, მაგრამ პირველ რიგში მაინტერესებს, როგორ გამოიყურება ის ხორცის ნაჭრები, რითიც შემდეგ მზადდება გემრიელი სტეიკი. საქონლის სტეიკს რაც შეეხება, გვაქვს რიბაი სტეიკი, აგერ და ტიბოუნ სტეიკი, აი ვილაპარაკოთ რიბაიზე, რომელიც უფრო მეტად ცხიმიანია. შეთვის დროს ეს ცხიმებიც აძლევს თავის გემოს. ფერი აქვს მუქი, ვიდრე ჩვეულებრივი ხორცი. კი, რა თქმა უნდა, ეს იმის გამო, რომ ხორცი არის დაძველებული. ხორცი მოდის უკვე ჩვენთან 2 კვირის დაძველებით, შესაბამისად უფრო გემრიელია, უფრო რბილია, უფრო ნაზია. მეორე არის ტიბოუნი. ტიბოუნის ბეჭის ნაჭერია ჩვეულებრივად. ფაქტიურად აქ არის 2 სტეიკი. ანუ
ეს ნაწილი თიბოუნის ნაწილი ორი, ესა ჩოლევრი ანუ წელი ხორცი, ეს არის სუკის ნაჭერი. ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის ქართული პროდუქტი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ბეჭის ნაჭრებია. ანუ ეს არის უმოძრავი ნაჭრები, ანუ ყველაზე ნაკლებად იტვირთება საქონლის ბეჭის ადგილი. ამიტომ პუნქტი განვითარებული არ არის, რბილია, ხო? კი, და შესაბამისად პუნქტი მაგარია, ეს რბილია და ამიტომ ამის მომზადება ხდება საკმაოდ მალე. დაახლოებით 15-20 წუთში კერძი უკვე მზადდება. ასეთი ხორცი უფრო მოკლე დროში იწვება და ასევე მის გემოსა და სირბილეს მასში თხელფენებად განლაგებული ცხიმი განაპირობებს, რომელიც ნაჭრების მარმარილოსებურ გამოსახულებას უზრუნველყოფს. გარდა იმისა, რომ სტეიკისთვის სპეციალური ნაჭრები გამოიყენება, მის მოსამზადებლად ასევე სპეციალური წესების დაცვა აუცილებელი. Rare, ასე ქვია კონდიციას, როცა სტეიკის შუაგულში შეწვისას ტემპერატურა არ აღემატება 55 გრადუსს და გაჭრისას მისგან სისხლი ჟონავს. Medium Rare წარმოადგენს ნაჭერს, რომელიც უფრო შემწვარია, მაგრამ გაჭრისას მაინც ეტყობა სისხლის კვალი. თითქმის ბოლომდე შემწვარია Medium Well. სრულიად შემწვარს კი Well Done ეწოდება. ზოგადად სოფლიოში უფრო ბევრკნებში მოთხოვნადი არის Medium, მაგრამ საქართველოში უფრო ხშირად ითხოვენ Medium Wells, მაინც ერიდებიან სისხლს და ქნა გამომდინარე ვცდილობთ ხოლმე რომ არც გამოვაშოთ ბევრი ითხოვს Well Done-ს, იმიტომ რომ საერთოდ Well Done-ი არის ბოლომდე კარგად. ბოლომდე შემწვარია, გამოშრალი სისხლის არ თარა აქვს. მაგრამ მაინც ვცდილობთ ხოლმე რომ შევთავაზოთ სტუმარს Medium Well-ი, ანუ ესეც ბოლომდე შემწვარია თითქმის, უბრალოდ უფრო მეტად წვნიანი და უფრო მეტად გემრიელი. Rare-ი არის Rare-ი არის თითქმის უმია, კი ბატონო, გარედან არის მობრაწული დაახლოებით 2 წუთი ჭირდება შეწვას. Rare-ი. ფაქტობრივად უმია ეს. დიახ, კი ბატონო, ხორცია ფაქტობრივად. შეიძლება გაჩვენოთ. კი ბატონო. ეხლა დავამუშავებ ამას ზევიდან რუსვამთ ზეც, რომ ვიზუალური მხარე კონდეს ლამაზი. ასევე შავი პილპილი. ეს არის კლასიკური ვარიანტი. დიახ. და მარილი. მეტი არაფერი. მეტი არაფერი. მე მაყურებელს მინდა უთხრა, თქვენ რო გძნობდეთ ახლა აქ რა სურნელია, დარწმუნებული ვარ, რომ ადგებოდით ახლა და პირდაპირ მოხვიდოდით აქ და გასინჯავდით აი ამ უგემრიელ სტეიქს. მაშინ მე წავალ დავჩდები. შევირგებ ამ არაჩვეულებრივ გარემოს და დაველოდები ჩემ სტეიქს. Medium Well-ს გირჩევთ მე. მირჩევთ? გენდობით მაშინ ბოლომდე. წავედი. მარიამ, რაღაც არაჩვეულებრივი გარემო გაქვთ. რაც შეეხება სტეიქს, შტაბეშტელება სულ ცოტა ხანში გაგიზიარებთ. კაია. დიახ, ამ სიუქსის გარდა სულ ცოტა ხანში დაგვემატება გრილმორის ვაკის ფილიალი, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის განძირზე 10 ნომერში. ამ ეტაპისთვის მხოლოდ გამოძახების სერვისით სარგებლობა არის შესაძლებელი გრილმორის ვაკის ფილიალიდან. დიდი მადლობა. ახლა გავსინჯავ და გეტყვით რეალურად როგორი სტეიკია აქ. ძალიან არომატული, რბილი და გემრიელი სტეიკია. ამაში ფულის გადახდა ღირს. დასკვნა ასეთია. საქონლის ხორცი გარკვეულწილად სასარგებლოა, თუმცა მას აქვს საკმაოდ საეჭო მხარეები, რის გამოც საქონლის ხორცის მიღებისას დასაცავია დოზები. მეცნიერები არ გვირჩევენ მის ხშირ მიღებას. უმჯობესია თუ კი აღნიშნულ პროდუქტს კვირაში მაქსიმუმ 2-ჯერ მივიღებთ და სხვა დღეებში მას თევზით, პარკოსნებით და თეთრი, ანუ ფრინველის ხორცით ჩავანაცვლებთ. სიმართლე გითხრათ, მე ვიცნობ ადამიანების უზარმაზარ არმიას, რომელსაც ცხოვრებაში არასოდეს ხორცი არ მიურთმევიათ და ისინი არიან აბსოლუტურად ჯამრთელი. თვითონ საკუთრივ დიდი რაოდენობით ხორცის მიღება ორგანიზმისთვის სასარგებლო არ არის. უბრალოდ თუ ჩვენი კვებითი რაციონში ერთადერთი პროდუქტი იქნება დამატებით საქონლის ხორცი, როგორც დეპო, რკინის და B12 ვიტამინისა, რა თქმა უნდა ცილისად. ეს სასარგებლოა. მათთვის, ვისთვისაც საქონლის ხორცის მიღება სამედიცინო დანიშნულებით აუცილებელია, მაგალითად, ორგანიზმში რკინის დეფიციტის შესავსებად, რეკომენდებულია ხორცის ბოსტნეულთან ერთად მიღება. თუმცა ასეთი პრობლემებისას მხოლოდ საკვები ვერ გამოასწოროს ჯანმრთელობის მდგომარეობას. ღრმად განვითარებული რკინა დეფიციტური ანემიის დროს მხოლოდ კვებითი რეჟიმით შეუძლებელია მდგომარეობის გამოსწორება, მედიკამენტოზურ ჩარევასთან ერთად კვების რაციონში სწორად მომზადებული საქონლის ხორცის მიღებას საკმაოდ სერიოზული ღირებულება აქვს.
ხორცი მალფუჭებადი პროდუქტია, ამიტომ მნიშვნელოვანია მისი სწორად შენახვა, განსაკუთრებით ახლა ზაფხულში, როცა ტემპერატურა მაღალია და ბაქტერიების გამრავლების რისკი მატულობს. ალბათ გაინტერესებთ, რამდენი ხანი შეიძლება ხორცის მაცივარში დაყოვნება, ასევე რამდენია მისგან მომზადებული კერძების ვარგისიანობის ვადა, როგორ უნდა გავყინოთ ან გავალღოთ, რომ მაქსიმალურად შევუნარჩუნოთ ხორცსასარგებლო თვისებები. Მაღალ ტემპერატურაზე ნებისმიერი ტიპის ხორცში მარტივად მრავლდება ბაქტერიები. თუ კი დროულად არ მოხდება ხორცის სათანადო პირობებში მოთავსება, პროდუქტი შესაძლოა ჯანმრთელობისთვის საშიში გახდეს. ამიტომ მოგაცვდით რეკომენდაციებს, რომელიც საქონლის ღორის, ცხვრის და ქათმის ხორცზე ერთნაირად ვრცელდება. ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტი მოგვიწოდებს, რომ უმი ხორცი მაცივარში მაქსიმუმ 1-2 დღით შევინახოთ. მაცივარში არსებული პლუს 4 გრადუსი ტემპერატურა ბაქტერიების გამრავლების პროცესს ანელებს და ხორცი კარგად ინახება ამ პირობებში. თუმცა თუ ხორცის უფრო დიდი დროით შენახვა გსურთ, უმჯობესია საყინულეში მოათავსოთ ის, რადგან საყინულეში ბაქტერიების ინაქტივაცია ხდება. აქვე მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებაც, რომ ხორცი აუცილებლად დახურულ კონტეინერში შეინახოთ, რომ არ მოხდეს სხვა პროდუქტების დაბინძურება. გაყინული ხორცის ნაჭრები საყინულეში 9 თვე ინახება, მთლიანი ქათამი კი 1 წელი. რაც შეეხება თერმულად დამუშავებულ ხორცს, მისი მაცივარში შენახვა 3-4 დღის მანძილზე შეგიძლიათ, საყინულეში კი მაქსიმუმ 6 თვე. ხორცის გალღობა კი ნელ-ნელა უნდა მოხდეს, არ მოათავსოთ ის თბილ წყალში და არც სხვა თბილ გარემოში. პროდუქტის გალღობის საუკეთესო მეთოდი მაცივარში გადანაცვლება. დღევანდელ გადაცემაში ისევ დავამსხვრიეთ მითები, ამჯერად საქონლის ხორცზე. როგორც ნახეთ, მათ თანაბრად აქვს როგორც სასარგებლო, ასევე ჯანმრთელობისთვის სახიფათო თვისებები. ასეთ შემთხვევაში კი საუკეთესო რეკომენდაცია დოზების დაცვა. როგორც პარაცელსმა თქვა, შხამს ქმნის დოზა და ეს გამოთქმა საქონლის ხორცს ესადაგება. ხოლ 14 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ტელემაყურებელს კი მომავალ კვირამდე ვემშვიდობები, სადაც სხვა პროდუქტებს და ნივთებზე მოგაცდით საიმედო რეკომენდაციას.